აი ვარსკვლავების ეზოებშიც წვიმს მეგობრებო და ვარსკვლავების ეზოებშიც ტალახიანდება ხოლმე ზოგჯერ. მერე რა ამოხთა. სამაგეროდ კარი ნახეთ როგორ გამოიყურება. 9B-ო მითხრეს. ჯერ არ გეტყვი თვისთან მოведით სტუმრა ძალიან მალე გაიგეთ. როგორ ხარ გიორგი? რომელი ხარ ჯერაკ მიცხარი? ჩინა ჩინი ვარ სადუნიშვილი. არა ვარ ხარ. კაი, კარგად. გაგვიღე რა კარი. გიორგი. როგორ არ უნდა? რა მე უნდა ვქნა კიდე რა გაიგე? უნდა მივაწვე. 1 2 სამი კაი გონგრია იყო ესე ჩანს. ჩემი ხელფასი ლიფტებში მიდის მოკლედ ჩემი. მოგესალმებით. ჯემოდი, ჯემოდი, მოხსენია. როგორ მორიდებულები. აი კარგი სახელია. აუ. ვეგო, ვეგო, ვეგო. ვეგო, ვეგო, ვეგო. Just a little bit of Wiggle, wiggle, wiggle. Wiggle, wiggle, wiggle. Wiggle, wiggle, wiggle. ესე კი მარტო ხარ სახლში? მარტო ვარ, ცოლი მუშაობს. მარტო სახლში. ცირა, სანამ ერთ-ერთ პროექტში ჩემ მეუღლეა, ალბათ ვიცით, ხო, იქ პროექტია, ხა კონკურენტი არ არის, სად მუშაობს, არასახელებს. არასახელებს რა, იმიტომ რომ მე ჩიგარი. ჩიგარი. ხო, და სანამ იქ არის, ღამე მოდის 4 საათზე მოთ არ ხომ. 4-ზე ბრუნდება. დილით გადის 9-ზე და ნუ რაღაც საჭმელს მიუტან ხოლმე. Ну я საჭმელს მიუტან 2 საათით თუ მაგ სტუდიაში მივარდები რაღაც როგორ ახარ. სამწუხაროდ მაინტერესებდა თქვენი თანაცხოვრება. იცი რა, ჩაწაი ვითომ ახარი. იქა ჩაწა დაკანტალებს წინა. ხო, ეს დაკანტალებს ვითომ. ო რაღაც ჩაჩაჩას ცეკვა. ხა, ისთვის ფასადობლებ აკეთებ. დიდი ხანია ეს სახლი შეიძინენ? შეძენით ალბათ 1-9 თვე, მაგრამ გადმოსვლით მეტ 6 თვე იქნება რა. აქცითია რა თქმა უნდა. ხო და ჯერ როგორ საწყობის ისე. შავი ფულით, გოგო. ლევა თქვენც ნახეთ ბიზნესები მართლა. რა თქმა უნდა, რაღაცები და აი ეს ვიყიდე. მართლა შენი ხელფასები? კი, ჩემი შრომით. მე ყველაფერი ჩემი შრომით. აგროვე აკეთებ. ვაგროვე ბანკიდან მეხმარა. ბანკში მაქვს სული ჩადებული. ბანკს უხდი ყველაფერს ჩემი შემოსავლის თითქმის. საუბრ მოაწყო სახლი თუ შენ? ინტერესები ნიშნავს. უფრო ერთად, მაგრამ ალბათ მე უფრო. ალბათ შენ. ხო აი მე რაღაცა. ეს ავეჯი შენი რიდე? ეს სიდედ მამაჩუკა. მე მოვაწყო და პირველი რაც მითხეს სიდედ მამაჩუკა. სიდედ მამაჩუკა გადმოვედი თუ არა ეს? ეს მამაჩუკა და სადაცი მანქანა. უმეს მადლობა დავიდე. სუი ქრეს ხო გეფიცებით. სუ სხვაგან არ გამირეცხია მარტო. აი სადაც და აქ ვიზიორ სუ მარტო სხვაგან არ ჯდები. ეს რა დაჯილდოა? და მიოკო ბანაში მოიგეთ. გეფიცები და იმხელა რომ ლიგის თას გავს ხო ხდებ და აი საწავიღო არ ვიცი რა ცოტა ხანი აგდებს. სპორტს ვითომ მივზდებ ხო ესე რომ უყურებ რა მე ვარ ძალიან სერიოზული ასოციაციო მე შეხედეთ ლიგა მაქვს მოგებული ასოციაციო ბანაში დამსახურება ნამიო კომანას ჩემპიონს ესაუბრებით ეხა ამ წუთას საქართველოს ჩემპიონი ეს საიდუმლო სერობა ხო ეს ალბეს ოჯახში ეკიდა დიდი ხანი როგორც მე ვიცი და სალომეს ერთ-ერთი საყვარელი ეს ნახატი რა ნაჭედი უფრო არის ვიდრე ვერცხლია რაღაცა გამოჭედი. კი, მართლა ვერცხლია. კი, კი და ძალიან დიდი ასაკის არის, რა, ძალიან დიდი და გადმოგცეს ასე თქვა წამოიღო სახლი. როგორ გიჭირდეთ გაქვთ რაღაც გასა. არ მე ეს ცნიცებს უფრთხილდები. აუ ერთ ეს. ოკეცა. როგორი იყო? რა შეძნება იყო? ძალიან გაგეხარდა, ხო? ყვალი დატო. ეს მაინტერესებს ეს შენ შენალაგებს ახ?
იცი რა, არა, მაგას ვერ მოვიტყუებით, რომ ჩვენ ხანდახან ესე ვალაგებთ ხოლმე, იმიტომ რომ ფიზიკურად სახში არა ვარ. დამლაგებელი ამოდის კვირაში ერთხელ, რომელსაც თავისი ეს პრიბამბასები აქვს რაღაცეები, სადღაც შენახული აქვს ცოცხი და ის, არ ვიცი, ვერ პოულობ, მე რომ მომიდეს ვერ დავალაგებ ეს. ეს რომ იგიშვა ხა გაჩერა რა არის? მე ვიცი რომ მაგიდა თუ ახატია, მაგიდას უნდა მიასხა. ეგ ვიცი რომ რაღაცა ხის არის თუ არ ვიცი ერთ. ფეირი ვიცი რომ რეცხავს ჭურჭელს. ეს რეზინის ხალთათმანები თავიდან ამ სახში იდო, იმიტომ რომ რაღაცები წვერი და რაღაცები იყო მაშინ ხმარობ და შეერჩა ოჯახს, აი ეს არ თავდება თან. შეიძლება რაღაცებში გამოდო. კაცმა არის ეს რა ფუნქციას მიცემ, კაცო. იყოს 1000 რაღაც შეიძლება მოიგო. კი, ეს ცოტ შეგიძლია. აი ერთი ნუგერიდება, კაცო, აი ეგა წაიღე. ხუთი თითია და რეზერვატივი არ გქონიში. შეიძლება, ხო ესე მაგ ფუნქციაზე. ხუთი ჯერ შეგეძლია. შეიძლება გამოიყენო. ნახეთ, რას ნიშნავს. რას ნიშნავს ფანტაზია და მარჯვე ხელები. აი ეს. სხვა რაღაცაა. არ ვიცი, შვილი გინდათ თუ არა. შვილი გინდა, ხო ჯერ არა. შვილი ჯერ არ გინდა. როდის? ზეგ 3-ზე, არ ვიცი. ალბათ ერთი ორი წელი არა. ტიკი თოთახი მაგ გამზადებული ბავშვისთვის, მაგრამ იქ არაფერი არ არის ბავშვის. მაგრამ იდეაში ვიფიქრეთ, რომ ოდესღაც ბავშვი გეყოლება და ჩვენთან არ დავიწყოთ ხო რეალურად და მეორე საძინებელიც მაგ სადაც არაფერი არ არის. ბავშვამდე რა მოხდება? მოთხოვეთ ბავშვის ოთახში. ბავშვამდე მაგულა დავდგა პოკერის მაგიდა. Xbox-ი ან Sony უნდა დავდგა. მიაწექი ამას დაлаჭირდება მამაკაცური აი ეს ოქრო ხარ. ეს იქნება 2 წელიწადში და 9 თვეში ბავშვის ოთახი. ანამდე არის პერსას რუტი ინახება, ჩემი ტელესკოპი ინახება აქ. საიდანაც ქალაქს ვაკვირდები ხოლმე. ეს სალონი. რეალური ტელესკოპია. რეალური, აბა ამ ხელად ყვილი მე არ მინახავ. სიდედმა გაჩუქა თუ? არა, ეს ჩემი ჩევიძინე სიდედმა არ მაჩუქა. თან ისეთი მაგარი ხედი გაქვს რა, მე მგონი? მიზეზი რის გამოც ეს საფრი შევიძინე, ზოიფასე ტელემაკურები. შეიძლება მეც გავხედე მარსკოლა. ეხა ვერ დაინახავ, იმიტომ რომ ასაცყობი. არც ვიცოდი რომ გიზიდაო და კოსმოსი. ვერს ყავი ხო არ გაქვს აღმოჩენილი? აა, ჩემი სახელობის არაფერი არ არის სამწუხაროდ. სალომესთვის ხო ვიჩუქები. რაღაცას მოუძებნ და ვაჩუქებ. წამოხედით დატკბე. წავედი. არ გადავარდე თოლად ძალიან. ცოტა ცივა, მაგრამ ნახე რა ხედია. კარგია. აქ ახალ წელს ხო წარმოგიდგენიათ, ვერ ვიგებს რო უყურებ რა მაგარია და ზაფხულში აი ეს ტემპერატურა აქვს. შენ და სამომე ღვინოს მიირთმევთ ხოლმე. კი, ზაფხულში სულ გვირჟავთ, აი სულ. მოგეწონა ხედი? ძალიან კარგია. კონფეტი, კონფეტი. რა ღირდა ეს სახლი? ფასები გაინტერესებს. ხედის პარჩა. ნუ გეტყვი, სუფთა ფული რაც გადავიხადე სახლში რემონტის გარეშე ეს იყო 70000 დოლარი, ტვანი რო არის და ხო და რამდენი კვადრატულია? 120 კვადრატულია, 100-ია სუფთა სახლი. კარფაში გამოსულ ხარ. იცი რა, კი, მიჯიგრეს. შენიერია. სამზარეულო, აი აქ ზრიალებს ხოლმე სალონი. ჩაის ჩემი დიზაინით ა მოწმობელი ხდები ეს სამზარეულო. სკამის ფერს ატყობთ ხო რაღაც უცნაური ფერი რო არის? კი, სალონის ფეხის ფერი. იცი რა, ეს სალონის ნაკიდია. მოდი მაგდან დავიწყოთ სალონის ნაკიდია და რომელიც არ მომწონს ეს სკამი. სკამს რას ვეთ ფერი არ მომწონს და მირეკავს რომ გენიალური სკამები ვიყიდა. რა ფერი ამეუთხარ? ნუ გენიალური ფერიაო და ნუ კაი რაღაცა მუშები ამოვიდნენ, ამოიტანეს ბიჭო, გახსნეს და ფერს უყურებ და აი. აი დღესაც ვერ ვასათაურებ რა, რა ფერია? ურეკავ რომ რას უხდება ეს სკამი? აბა მე კაი სამზარეულოს რას უხდე? ძალიან მაგარიაო, მოიცავ და ამოვიდა და შეხედა და ესო არ იყო იქო. თურმე როგორი იყო ეს სკამი? რო შევიდა ბნელი იყო სექცია, ანუ შუქი საერთოდ არ იყო. ესე მივიდა და აი მე რა кай ვერცხლის ფერიაო და წამოვიდა. ასე რომ შემჩა, ეს არის ვერცხლის ფერი სკამი, როიცოდეთ, სალომე მე აღიქვა ეს ფერი და იმის მერე დგას. მარტო ეს არის სალომეს ნაკიდი, სკამი სამსახში. არა, მაგიდას მისი ნაკიდია, მაგიდას ვერ დაუწუნებ, მაგიდა მომწონს. ბრინჯის ფლავი და ტუშონკაში გაკეთებული შემწვარი კარტოფილი. უფრო მზა პროდუქტები. უფრო სერტიფიკატები რაღაც მშრალი საჭმელი. ხორცეული. ალბათ სავსე ექნება მაცი ვარ. შემწვარი ქათამი. ხილი და ძის პროდუქტები. ლუდი, ქათამი. საჭმელი უფრო დელიკატესური. ხორცი იქნება რომ წვადი გაამზადოს. მე ვფიქრობ ფიქრა ეყარება. როგორც მე. სალათი. ალბათ ხორცეული. სტაფიო.
და კომპოსტი. მეგრელი მეუღლე რა შეიძლება უფრო ცხარე და ასე მწარე საჭმელი უფრო სოუზი ხარჩო საცივი. აი, რა ხოთ შედი მაცივარი. მიდი გაერთე. Garis garchenuli. Seriozuli katmis pile mak. Chemis obis da. Seriozuli. Egets katmis pile, imtor martivot itseba kho khtebi. Kakane kho katam. Ojatu kakane. Sao, sao, sao. Ai, ra gagistordeba tki. ხათეშერს გამოკითხავს როცა ვატარებ იმდენი დასახელების და რასელოდები ახალმე თვლიან ხოლმე რომ კი აი ჩემთანაც ეს ყოველს მაცივარი რეალურად არის კი ვოცავთ აი ზეთისხილი ვინც ეგ მიდიებია რომელიც გუშინ გავხსენე და მინდა რომ ბრინჩი გავაკეთო ხვალ ანიკაიკეთა. თავი გამანებ რა უნდა გამას ხვალან ზეგ მივხედო თუ არ მოკვდნენ ეს მიდიები ანა გასოს. ხედა სანამ დააბრედილა ნიგა ყვაჭა. არ დემოვიტა გამანებ ეხა მიდიები არ მომამზადები. მოდი აი მარტივ რაღაცას გაჭმო, ზეთისხილ გაჭმო. აი შენთვის მაგ მიცოდი რომ მოყვიდოდი. შენთვის მაგ ეფიცები. არ თქვა უარი, არ თქვა ჩაი და ჩანთაში და წაიღე. შარშან დავდეთ ეგ აქ. კამუნალკა. კამუნალკა, ნარდი კამუნალკებია და შარშა რომ იყიდეთ, აი რომ გადმოვედით პირველ დღეს რომ დავდეთ იმის მერე ძერს. თუ მინდა ჭამ. მინდა ძველ შოკოლადს ატომატო. მე ვაძულებ მუზეუმში უნდა გადავიტანო. რატომ წავლა კონკურენტი რო ვარ, წავკონკონ. ჩახომ არაველები ვარ, წავკნო რას მეუნება. თავი რომ დამიჩინო ყველა. მე გადაცემი დაწრევა კი. არა შენ თავს ფიცა ვარ, ამჭი არაფერ თუ არ გინდა მიშე ჭამ. ჭაგდე. შარშან ვიყიდე კაი შოკოლადია წაიყიდე. მე მგონა ამის გადაცემას ავაგდები და ვერავაკეთე. ეს არის? ეს არის ძმარი მეყარს ძალიან და ეს არის კაკლის ძმარი, ხინკალს ვატან ხოლმე ძირითადად. ვიცი რომ საკუთარი კაფე გახსენი და იქითაც შენი თამზადა კერძებს. მაგრამ დამასწრო რა. არა, იქით ჩემი გამომზადა კერძები კაფე არ იმუშავებს. იცი ცოლი რომ არ მოგეყვანა სასრულელი სასიძო იქნებოდა პრინციპში. ერთი ტიპი ვარ? არა, ეხა სასრულელი. ეხა სასრულელი. ხარ ერთი ისტი. ერთი ისტი. რა ქვია? მაგ ვისაც გული დაგწუკეთ, მაპატიეთ, მაგრამ აა ეს შეგიყვარდება, გაგიჟდები და ეგრე. ხო და. პური გინდა? აჰა, ჩამოდი. პური მაჭავე, პური მი. რამდენად დაგხვდება ეს პური, არ ვიცი, მაგრამ აჰა. არ მაინტერესებს რა დამხდება. აზია რა, და დაგხვდება უნდა. შავი ხუთი, რა წეს შავუჭი. ჩავი უნდა იყოს, ვიღაც. ვა, სუხარი. ვა, სუხარი. სუხარი, კიდე სუხარი. შავი სუხარი. ეს სალონის. ნივრიანი სუხარი. სალონის თემა. ნიოს მეზელია. მეზელია. სერიოზულად? კველია? მე რა ვჭამ? ჟას. კველია? შენი ვჭამ, შენი. აუ, როგორ მუშაკწყობოთ რა? მუშაკწ მეორე ერთი სალია და ეს ფერზე მომ ყოფნა და მე რა? ვალერულს მოგეთ. გინდა ხო? აქ დაამზადებინე? კი, ესენი აქ დაამზადებინე. ეგ სალონის უყარს გოკონ. ყველაფერს სალონის უბრალო. ყველაფერს სალონის უყარს. შენ სუნელებს ხედავენ რაოდენობით. პიტრის პიტრის ჩაი არის. არ არის ხალხო არაფერი, ეს არის პიტრის ჩაი. გერფიცები პიტრის ჩაია. მაგას რო შეტელეგრა, ესე სალონისია. ჩემი არ არის პიტრის ჩაია სალონის. ვერაფერს ვერ შეჭამ რა. ნახრა, ეგეც საცუდავები ვართ. ეს საფიოები. ვერაფერს ვერ შეჭამ ჩემთან. ძველი ძველი გვეზელი და შარშანდელი შოკოლადი. არა, გაგატა, ვერა თქვა როგორი ფაფუკი იყო, გუშინდელიან, გუშინწინდელია. შეიძლება კიდე ერთი თქვა. აი, გამოვა, თაბა ყველაფერი გამოავოთ. გამოვა, მაგარი ჭურჭელი. ეს რა არის? დაჩა ზონავიტანო, აბა ქაღალდი. დაჩაც გაქვს? დაჩა გვაქვს. მე არ სალომესია. აა, სანკევაში, ხო? მე ხო მაგრად გავთხოვდი საფიანად. ჩანგლები და დანები. სალომეს ზაგაჟნიკი ჩუტოს დაიღე, აიღე, ეგ მაინც არ არის ვადაგასული. ეხა ეს უჭრა რომ გამომეღო ბიჭთან რომ სტუმრად ყოფილიყავ შემთხვევით, ხო, ეგრევე დავკეტო და გავიქცე. ხა შეგიშინდებოდა ხშენ ეს? ხო, ნუ ეს შეაწყვია რომ სახლი სადაც საჭმელი არ კეთდება საერთოდ. ამდენი და რა საჭიროა, ხო, შეკითხვა გაჩი. ალკოჰოლი. ალკოჰოლი ამ წუთას რაც ნახე, ერთადერთი ეს ღვინოა რომელიც გვაჩუქეს და ეს ჩემი შვილი რო გაჩდება ოდესმე, იმ დღეს უნდა გავხსნა ეს არის. ძალიან ისეთი 6 წლის დაძველებით, ძალიან ძვირფასი ღვინოა და უფრთხილდები. კოთ
ხედავინ ახე შენი და სალომეს ფოტოები დაწყობილი. ეს мама ჩემო აწყო და გააკეთა და გვაჩუქარდა. მადლობა мама. კაი. ძალიან დიდი მადლობა. ხანდახან წირი, აგრო გამოდიო წირი და ტუალეტ შევდივარ ხოლმე. ეს ძალიან მაგარი კოლაჟია, საყვარლები. აბა მე мама ჩემი კი არა მეწყო. მეცوان სადა? აი. ბო, შემწახარ, აი. მეცოვილა. შუაში. დიდი მადლობა мама შენს. мама ჯიგარი ხარ, თქო გაახარე. ნა ჩემზე და არის. ჯიგარი ხარ, мама ჯიგარი. ეს შენ და სალომე სიბერეში. სიბერეში დავხატეს კი. ეს არის ძალიან ძველი ნახატია, იმერლიშვილის ნახატია, სახში მე კიდე ქვემოთ შობლებთან და ძალიან მიყვარს ეს ნახატი და წამოვიღე. სერკეთი მატაბელი, რომელზეც გიჟდები. ჯვარს ატარებ. ჯვარსად 15 წელია წმინდა გიორგის ხატი მაქვს, არ მომიხსნია საერთოდ და სოფლიოს ყველა სიწმინდეზე მეტად და თვლი რომ იყო ჩვეულებრივი ბრონჟილეტია, კი, ჩვეულებრივი ბრონჟილეტი. ჩემი ასეც ვარდისფერი. მაგის ცოლის მიხედვით და შევაფასებთ. უფრო სალათის ფერებში. შეიძლება რაღაც გარდამავალი ფერები ქონდეს. ჭრელი. სტაფილოს ფერში და ბწვანეში. თეთრი. ლერონო პარცეტრი მგონი ყველა სპარს. ეკნება მოწესრიგებული აბაზნა. ალბათ ყავისფერი. რომ მოდას გაყვე ცხრისელცადია თეთრი კაშკაშა. შავი თეთრი. კრემის ფერში ალბათ. შეიძლება აბაზნა შავი იყოს. ბატონო, ბოდიში რა ცოტა მე ნირიახა ვიყავი დღეს. აქ ვიღებ ჩხაბს, შენ ხარ ჩემი ბატონი და რა ვიცი. ბანაობს სალომე ჭაჭუა ხოლმე. სხვა შორს გიორგი ვარდოსანიძის ხანდახარ. გიორგი ვარდოსანიძის ხანდახარ. ერთი შეხო მან ბანაობ ხოლმე, კი. ხოს ბანაობა. ნუ 1000 ერთხელ შეიძლება შემო. ეს ძრასი წამასა, ქართველებს რო არ უყვართ ბანაობა. ძრა, ქართველებს არ უყვართ ბანაობა? არა, შეეთეთ ბანაობა. ცუდია გამბავე. იბანავეთ, ვინც არ ბანაობს, მაგრად გაგისტორდებათ. მე ვცადე 1-2 ჯერ და მაგრად გამისტორდა და რა ვიცი, მომბაძეთ 1-2 ხანდახარ ასწორებს. ეს არის გორდინიგა. აუ, ფაი მე მკითხე, ეს არის ჩემი ნიღაბი. გამბავში და მაინც. წარმოდგენა არ მაქვს რა არის? აი, წარმოდგენა. გორდინიგა, სალამეს გორდინიგაბი. შეხედე რა საიდუმლოებია. რაღაცები აქვს ბევრი ეგეთი ნიღბები და რაღაცები და ნა ვიცი.